ესე იგი, ვისაც გინდათ ესეთი ჩიზქეიკი მოუმზადოთ თქვენ ოჯახის წევრებს, აი ესეთი ლამაზი, ხაჭოთი ბანანით რძით, აი რა ვიცი, ჟელატინით, აი ნახეთ როგორია ზემოდან აქ თეთრი შოკოლადი მოსმული, ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, ეს ჩიზქეიკი რეცეპტი არის სანდროსგან, მერწმუნეთ ძალიან მოგეწონებათ და აი ესეთი სილამაზია, ნახეთ როგორია. მოგესალმებით, ჩემო საყვარელო გამომწერებო, დღეს რაღაც საინტერესოს ამზადებს სანდრო. და ვკითხოთ, რა ამზადე? ეს მინდა ჩიზკეიკის მსგავსი რაღაც მომამზადო. რა ხაჭოს დესერტია, უბრალოდ ამას ორცხობილის ისექნება, რა ქვია, ძირი. საძირკველი, ანუ ფუნდამენტი რაც არის პირველი პირი და მე უკვე წავა ხაჭო, ჟელე, ალუბლის წვენით აკეთებული. ალუბლის წვენი. კი ბატონო. რძე, არაჟანი ხაჭო, ალუბლის წვენი, ციკვი ვანილი დაჭირდება, ჟელატინი უნდა დავამატოთ აუცილებლად ამას, იმიტომ რომ არ არის საკმარისი ორცხობილა არის, ეს ორი პატარა კოლოფი არის. მაშინ რომელსაც ჩოპერში გავახვიერებთ ხო და ეს არის კარაქის მეოთხედი, რომელსაც გავალხოთ და შემდეგ შევურევთ აქ და გასაკეთებთ როგორ და ეს არის ბანანი, 3 ცალი. პირველ რიგში რას ვაკეთებთ? პირველ რიგში ვაკეთებთ ორცხობილის ფუნდამენტს და კარაქი უნდა გავალღოთ რომ შევურევთ ერთმანეთს. კარგით. გაალღო კარაქი და გავხოლი კარაქი ხო შევურიეთ ამას და ეხა ხათუნა თავისი ლამაზი და ყოხტა ხელებით გააწყობს იმას ფორმაშივე ააწყობს რა თქმა უნდა ყველაფერს. ეს გულის ფორმა იყო როგორ უყარვარ აი ნახეთ რა. შენ ბავშვობაში ბეტონას ხარ გეძახო ხოლმე ნახე რა. ჩააბეტონა. ყოხტად ესე? კარგია. კარგად გავასწორეთ, ეს არის ძირი. ეხლა დანარჩენს გაჩვენებთ. და რას ვაკეთებთ? ასეთი გათქვეფილი მასა, ეხლა მოვასხათ უკვე აი ეს და ხო, აქ არის არაჟანი, ხაჭო, რძე, კარაქიც არის თუ არა კარაქი? კარაქი გამძარი პეჩენიაში არის. ხო, აქ არა. ვანილი, რა თქმა უნდა. ვანილი ცოტა შაქრის პუდრა და ხო, დაასხი თუ ბევრი. არა, მე ზედა ფენა კიდე მინდა და ამიტომ მე რა მაინც დაეტევა ბოლოს. არ დაეტევა, არა. არ დაეტივას მე რა ვქნა. დაეტევა. უეცრად რომ გაშრას. ჯერ დარჩა აი ამდენი და მე ჟელე ხომ დავადოთ ეს. კაი. მაშინ ნაყინის ჭიქებს მოგცემ და იმაში გადავანაწილოთ ეს. ხო, ეს კაი მასაა, კაცო შევინო. და აი ამ მასას ეს კიდე გამოგვივიდა 3 ნაყინის. გასაგრილებლად შევსვათ მაცივაში. მას საყინულეში. შევაგრილეთ. აი ეს შეგერდა. საყინულეში და ეხა დაასხავს. თუ ვერ დავასხი ძისა, ვაი. მოკლავს. და დავასხით ალუბალი. ოხრა ლამაზია. всё, კიდე. და მთელი ღამე და ვაჩერეთ მაცივაში კიდე იმას იზავს ეს დაისხავს ხო იცი. არ გადმოვიდა. მე შენ უნდა შეაგდო იმაში რომ მე დამესხება. მაშინ всё გაჩერდი. შენს გეშინია ეს გეშინია. შენს გეშინია. და ხვალ გაჩვენებთ რომ გავჭლით როგორი ნახეთ რა სილამაზია. რა ლამაზია სანდრო. რა კარგია თო? რა კარგია თოვლი. ბოლომდე ეგენი. ნახეთ რა ლამაზია. კიდე დაასხი ამას. დაასხი არა უჩვენს. მან შენ და შედგა. всё. ეს რაღაც წაყირავებული ვიცი. არა, კაია. განებე ხა, კაია. ხვალ გაჩვენებთ უკვე როგორი გამოვა. გამზადებული. ესეც საბოლოო ვარიანტი ესე გამოიყურება, ნახეთ, როგორი გული მომიწყუნა სანდრომ, როგორი ლამაზია, ბუჩო მოგწონს. ულამაზესი დესერტი გამოვიდა. ძალიან ჰაეროვანი ჩიზქეიკი სანდროსგან, აი ვისაც გინდათ, სანდროს უყვარს ჩიზქეიკები და ხშირად აკეთებს ხოლმე, აი ესე გამოიყურება. მართალია დრო უნდა და ერთი წუხელ დავიწყეთ და დღეს დასრულდა შოკოლადი, თეთრი შოკოლადი. 5 საათი უნდა რა. ხო, თეთრი შოკოლადი გადავწყვიტეთ, მოვასხით, იმიტომ რომ მე მგონი უხდება თეთრი შოკოლადიც და აი ესე ლამაზი. ისე ეს სიყვარულის დღეს რომ მოგეწყვნა და გავიკეთებინა, უფრო თემატური იქნებოდა. უფრო თემატური იქნებოდა. ნახეთ რა სილამაზი, ამაზე ჰაეროვანი მსუბუქი დესერტი, აი რა ვიცი. მოამზადეთ სახლში.
ფქვილის გარეშე ხაჭოთია გამდიდრებული ჟელატინი, იცით როგორი სასარგებლოა და განსაკუთრებით 40 წლის ზემოთ ძალიან გჭირდება ჟელატინი. სანდრომ კიდე დაამატა ბანანიც არის ხო შიგნით. რეცეპტს დაგიწერთ აუცილებლად, მიყვარხართ. პროფესიონალი პროფირუა სანდრო, გაჭრილი როგორ გამოიყურება ნახეთ, აი. საოცარი დესერტია. გემრიელია? გემრიელია. მიირთმევს თან და კრუტუნებს სიამოვნებისგან. აი ძალიან გემრიელია, პირველი ფენა არის. ძალიან ისეთი ნაზი ორცხობილა მოიტანა. სულ რაღაც 50 თუ 100 გრამი კარაქი აქვს, აი პირველი ფენა ორცხობილა. არა, 100 გრამი არა, კარაქის მეოთხედი აქვს. ხო, კარაქის მეოთხედი. ანუ 100 გრამი არ არის კაცო. 50 გრამი. აი ნახეთ როგორი ნაზი. აქ არის ბანანი, ხაჭო, რძე, ნაზი რო გამოსულიყო გაუკეთეთ ნახევარი ჭიქა შაქრის ფხვნილი, მეტი არაფერი არ აქვს და ზემოდან რა თქმა უნდა ჟელატინი. აი ესე გამოიყურება გაჭრილი.